Kartuli ოცნების მხარდამჭერი სპორტსმენები ოლიმპიური ნაკრების საქართველოსში დაბრუნების შემდეგ ზეწოლის ფაქტებზე ღიად ისაუბრებენ. ამის შესახებ 2012 წლის ევროპის ჩემპიონის სამბოში ნოდარ მეტრეველის ხუთგზის ევროპისა და მსოფლიო ჩემპიონის სამბოში უშანგი კუზანაშვილის საქართველოს ჩემპიონის ციუდოში ამბაკო ავალიანისა და ეროვნული ოლიმპიური ნაკრების წევრის ბეთქილ სუკანის განცხადებაში ანათქვამი. სამინისტრო მოუწოდებს სპორტსმენებს სპორტი და აქტიური პოლიტიკური მოღვაწეობა ერთმანეთისგან გამიჯნონ. ჩვენ ვართ სპორტსმენები და არა აქტიური პოლიტიკური მოღვაწეები, მაგრამ გვაქვს მოქალაქეობრივი პოზიცია. სამინისტრომ სწორედ ეს მიიჩნია ჩვენს დანაშაულად და ამიტომ განახორციელა ზეწოლა ჩვენზე. ქართული ოცნების მხარდამჭერ სპორტსმენებზე. ხელისუფლება თავად ურევს ერთმანეთში სპორტსა და პოლიტიკას. სპორტსმენებზე ზეწოლის უამრავი ფაქტი დაგროვდა, მაგრამ ჩვენ ვერიდებოდით ამ თემაზე საუბარს ოლიმპიადის წინ, რადგან ხელისუფლების მხრიდან სპორტსმენების პრობლემები არ შექმნოდათ. ოლიმპიური ნაკრების საქართველოში დაბრუნებისთანავე შევიკრიბები და ღიად ვისაუბრებთ ყველა ფაქტზე, ნათქვამია სპეციალურ განცხადებაში. ესენი სამწუხაროდ ისე რომ პოლიტიკას და სპორტს უკვე აღარ არჩევენ რა. ერთმანეთში უბრალოდ ჩვენ ვართ აქტიური მხარდამჭერი იმის, თავისუფალი ხალხი ვართ, თავისუფალი მოქალაქეები ვართ და ჩვენ გვინდა ჩვენი ქვეყნის კეთილდღეობა, ხო? მაგიტომ დგავართ ერთმანეთის გვერდით, რომ იყოს ნორმალური წესიერი ქვეყანა. და ესენი კიდევ ვიძახიან რომ თქვენ ხართ უკვე აქტიურ პოლიტიკაში ჩართულები, იმიტომ რომ რახამ დგავართ ქართველების გვერდზე.